დღეს 13 ივნისია. Საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ტრაგიკული თარიღი. Ზუსტად 5 წლის წინ ამ დღეს თბილისში მდინარე ვერიადიდა და არაერთი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. Რა გახდა ტრაგედიის მიზეზი და რატომ ვერ გაუმკლავდა ხელისუფლება კრიზისს? Სხვათა შორის, მაშინდელის მსგავსად, დღესაც ამბობს ხელისუფლება, რომ კორონა კრიზისს კარგად გაუმკლავდა. Მოიტ, ერთად გავაკვირდეთ, გაუმკლავდა თუ არა კარგად ხელისუფლება კრიზისს და ჩემ გადაცემის სტუმარია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა. კახა, მოგესალმები. დღეს 13 ივნისია. Რაღაცა ისე მოხდა, რომ ამ ხელისუფლებას ეს კრიზისები თანსდებს, ხო? 13 ივნისი, კორონა კრიზისი და ასე შემდეგ. Როგორ გონია, როგორი კრიზის მენეჯერია ოცნება? Თვითონ მოწონს თავი, ხო? Სამშვიდობის პირველ რიგში დიდი მადლობა ეთერში მოწვევისათვის. წარმატებებს გისურვებთ ამ ფორმატში პირველად ვარ, ახლა შენთან პირველად არა ვარ, რა თქმა უნდა. Da, მეც მიუსამძიმრებ, ძალიან ბევრი მსხვერპლი იყო ასეთ ტიპის სტიკისათვის, არ დამახასიათებლად მაღალი იყო მსხვერპლი ახალგაზრდები. Თქოს არ უნდა ყოფილიყო. Ბევრი, ხო, ნუ ეს საერთოდ უნიკალური ამბავი იყო და ყველას ოჯახებს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრებ, ფილმა გაანათლოს დაღუპულთა სულები. Რაც შეეხება კრიზის მენეჯერობას, მე მართალი რომ გითხრათ, 13 ივნისზე თუ ვისაუბრებთ, 13 ივნისთან მიმართებაში მე ვფიქრობ, რომ იმდენი შეიძლება ეხა საკრიტიკო ხელისუფლების არ იყოს, იმიტომ რომ ეს წამიერად მოხდა, რაც მოხდა და ეხა ამაში ხელისუფლების დადანაშაულება რთულია. Და შემდგომი მენეჯმენტი კიდე ამ კრიზისს არ ახლდა იმდენი ეხა მსხვერპლი იყო დიდი, თორემ გრევა და ასე ვთქვათ, მატერიალური ზარალი არ იყო იმ ხელა, რაც დაუშვა თუნდაც ეხა ამ პანდემიის მოვლენება გამოიწვია. Ანუ იმ კრიზისს რაიმე იმ მასშტაბის მართვა, რაც ეხა ნელ კრიზისს ჭირდება, ბუნებრივია არ ჭირდებოდა. Რაც შეეხება დღევანდელ კრიზისს, მე ვფიქრობ, რომ რავი, პოზიტივით შეიძლება ითქვას და ნეგატივით შეიძლება ითქვას. Შეიძლება პოზიტივი შეიძლება ითქვას, რა დაინახე პოზიტივი დღევანდელ კრიზისში. Ამ ხელისუფლების პირობებში უკვე პოზიტივი არის, როცა არ აქვთ ჩავარდნები, იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენ შეჩვეულები ვართ, რომ ყველაფერს უმკლავდებიან ძალიან ცუდად და როცა საშუალოდ წარმართავენ, ეს ითვლება პოზიტივად. ეხა ნამდვილად კონტექსტ უ სწორად მივხვდი, ისეთი არაფერი არ გაუკეთებია ამ ხელისუფლებას, რაც რაიმე სოფლიოში სხვაგან არ გააკეთეს, ხო? გააკეთა ზომიერად, დროულად, არც ძალიან ადრე, არც ძალიან დააგვიანო და რაც სხვაგან იყო შემოღებული ახლა каранტინი და პანდემია, ის შემოიღო. შედეგები წმინდა სამედიცინო კუთხით უკეთესი მქონდა, ვიდრე ჩვენს უახლეს სამედიცინო. ეს ხელისუფლების დამსახურება არ არის, სამედიცინო კუთხით უკეთესი შედეგები ქონა. მე გულისხმობ, პანდემიის მთავარი პრობლემა ხო ეკონომიკური კრიზისია, ხო? მე თვითონ გავყავი, ახლა გადავდივარ ამაზე. სამედიცინო გულისხმია, რომ სამედიცინო კრიზისი. ხო, მაგრამ თავისუფალ თუ კრიზისზე ვსაუბროთ, კრიზისი ეს ორი ძირითადი, ასე ვთქვათ, ასპექტი აქვს და სამედიცინო თვალსაზრისით საქართველოს გამოიყურება საშუალოზე უკეთესად. ხო, თუმცა არის 50-ულში და არა პირველ ათეულში. არა, რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაიმე ხა აი აბსოლუტურად კომიკური არის, როცა თავის დამსახურებებს ძალიან გადაჭარბებულად წარმოაჩენ, იმიტომ რომ ხა რაიმე ინოვაცია, არც მთავრობას და არც გახარიას და არც პარლამენტს, სხვაგანაც ნიღბებს იკეთებდნენ, აქაც ნიღბებს იკეთებენ, სხვაგანაც каранტინი, აქაც каранტინია. ხა საუბარი არის იმაზე, რომ არ ჩაუფლავებიათ ეს საქმე, ისე როგორც არაერთხელ გვინახია, რომ ჩაუფლავებიათ. Normalurat martes, შეიძლება სომხეთზე და აზერბაიჯანზე ცოტა უფრო დროულად და ცოტა უფრო დისციპლინირებულად წარმართეს პროცესი. ყოველშემთხვევაში ამ სფეროში მე ხელისუფლების საკრიტიკოს ნაკლებად ხედავ. რაც შეეხება ეკონომიკას, აქ ნამდვილად არის ძალიან დიდი ჩავარდნები. უნდა ითქვას, რომ სხვა შორის სამედიცინო სფეროში შეიძლება იმიტომაც იყო ერთგვარად დადებითი შედეგები, რომ ჩვენ მქონდა ევროპაში კი არა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე კაცრი каранტინი. Pentru că beurma cuvântul mai aici este dar ebitu pro zomieri midgoma, pro economic istoric nacle bizarali mie pe nebinat, ce un kibaton rogor cei cu ani ha nabanți calis da bauși sam bauri ruari sau kibaton es cadavar cine tasot cu atva epidemii sa pet kebas cuvânt anumara es dalien zime da ușda cuvânt anumara amis carjze i coda are la gata inovație amis carjze ჩვენი каранტინი იყო ერთ-ერთი ყველაზე ძიმე ეკონომიკური თვალსაზრისით და ერთ რაღაცასაც ვიტყვი. ეხლა მაგალითად როცა ვხედავთ, რომ ლარი გაუფასურდა, ინვესტიციები საერთოდ აღარ შემოდის, უამრავი უშევარი დარჩა, ხელისუფლებას აქვს ძალიან არასერიოზული მიდგომა და ამბობს, რომ რა ვქნათ, ეს პანდემიის ბრალია, ყველგან ასეა, ყველგან ასე არ არის. ყველაფერი არანათვლითა, ამიტომ როცა ვსაუბრობთ ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე, რა თქმა უნდა, ეროვნული ვალუტა ბევრ ქვეყანაში გაუფასურდა, მაგრამ თუ საქართველოს მსოფლიოში ლიდერებშია, ერთ-ერთი არის სწორედ იმ ქვეყნების ლიდერებში, რომლის ეროვნული ვალუტაც ყველაზე მეტად გაუფასურდა. თუმცა ხელისუფლებას აქ ის არგუმენტიც აქვს, რომ იგივე ეკონომიკური კუთხით, აი ჩვენ რაღაცა ნაბიჯები გადავდგით, ხო, და რა შესაძლებლობაც ჰქონდა ხალხს იმის ფარგლებში დავეხმარეთ. არ დახმარებიან. მაგრამ ვიდრე დახმარებაზე ვისაუბრებ, კახა, აი როცა ჩვენ ვსაუბრობთ каранტინი სხვა ქვეყანაშიც იყო, კი ბატონო, იყო, მაგრამ შენ იცი რომელიმე ისეთ ქვეყანა, სადაც მაგალითად каранტინის დროს რომელიმე კომპანია შეუქმნეს სასათბურე პირობებს
სახელწოდები, მაგალითად როგორც საქართველოს შპსჯბს და მას მისეს უფლება რო მარნეულიდან გამოეტანა სოფლის მეურნეობის პროდუქტები. Ანუ რისი თქმა მინდა, каранტინი ხომ არ იქცა რაღაცა კორუფციის საბაბად და საფუძვლად საქართველოს? Ალბათ, ეს პრეზუმცია უნდა ვივარაუდოთ, რომ ვინაიდან რეჟიმი კორუმპირებულია ორშაბათ, სამშაბათ და ოთხშაბათ, სავარაუდოდ ხუთშაბათსაც ეგრე იყო. Ეგ არის ყველაზე დიდი problema, ai am carantinis de pandemie, se economicul imhar, este o de dite problema. Sunt perioada după maștamur, sunt vidre și pus să GBM, ra corupția, ceata, pirobita, troșeva, pasot, cei le bari, sec, sam milioane în corupția. Ai am raval miliardieni, ai stuile. Imitor, ce e nahet, rode să stau urmă, cam o ațadă, tau și sic, mă dat cu aru, ai am den miliard, sic, mi-am arătat, am den miliard. Eho, cu rode să drogadis, da, cu da grou, da, ho, ha, ho, cam o ațadă, bulit, nahet, unde ți-au vides, nahevari țarari, sam tanhevis, mi-am arătat. Ai magalitat, gamocorda. Corona pondi, da? Zogadet, are corona pondi, anu, vitroga, gebitim, sakol, mokvedo, pondi, argurs, cum tare, met sahem, cum pom, biuget, marat, gamocor, resurse, vi, magalitat, tu da sakme bulevis, tu ești. Rațit cu a intangevis, ati procenti ți-ar strude variabil. Ai es rato că te banu, at web, se uheli supleba, haos, e abrau te dai sto, haer, si tu ești PR, ok, PR, si sa nu, tu ești gilet, adulă, tu ești, sa aș urs, este ciconat, ai tu da cir debat, ei se vezi tu. Ideea și mem zad doar rom, da, e chmara, mi-e cuit, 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 Ax sac mehebe atieta sobit, asieta zemet adamias, romelic muatruez, șepirdendem taruba arapers aradelos. Ca GBI, kerti concretul, iarața, deșepul să sambauie, romel mați asevet sudia, asevet virața, da azi în albat. Magram, israci, prebiți, gamo cu ecta rodesa, sahel de voda, hutas milioane, șudas milioane, eksas milioane. Tweet de sac mebule, bișem, tchovașe, me, uamrau, adamiani, me, umartos, da partie și ca hstilico, cheli haze de juridic consultație, sucer, tam halsa, da matemagiura, da canshadeve, bișegua. Aici martor mi-am băuiat. Să ce găsesc să sa martorosi. Arăt. Să sa martorosi mai știm de ceru arebi arăt. Am o sulă oficială de rotat. Am o arebi merit alt să sa martorosi. Mă rog. Titon am. Și am o sulă bisam să xurșe. Ganet xadist ardgina și vechmare vita. Da mi-a nevsta. Rogori am băuiat. Ce zan martor iau drumul. Să hai să spunem de bară. Tu arăga că dam să cum e blis. Cine o bară o șen condă. Și am o sulă. Mi arda că registrezi. Da dam să cum e blis. Eu de bară. Max nu vas gasim. Da, mere auxerii, pinasul poliția, sratok conda, gacemul. Romeli Isaris, Gigi, Uamarau, Sakartulos, Elarajo, inda practicul, Holod Remog, disez informații zgua, roce meu uneva da sa cum e bulilor. Ai magalita, disanșe, de meu uneva da meu, meu mușau de ai profilactica și armați leunt, nu vă simt rog, helpa să vii de helze. Scaltubo și Adamian Gogona, restaurant și mușau de musicos, arăți leunt, imitor, tanha să vii de helze. Da, asta e chiar zgomot. Da, heli suple basro, ai eseti schema și moe tavaze binaroi, ce în dau echmare, bit cu atât de sacru. Da, și da, ce ideea este ca să fie bine, da, tu ga sunt dau tocmai. Să ho, ai tu, mă gândi, m-am gândit, mi-o cotat, tu ga uide, să fie opoziția. Asta e schebel, politicul proces, ho, are opoziția. Iti, da, până să-l risacit, trebuie să te ambavi, ar să-l imcuicăm și să-l arse, o să-l sunt instituționaluri, moțcova. Tulia, ai Sakartvelos tipis, cuernepsi, ho, Sakartvelos, magazin, rato, imu șau, tot schemis cadre, mara, parobas, meti arapere, minus iar condom, mara, nu, radganat, ședere, gamitare, double done, ze vart, nu, vizualul, raina, hestro, migrația, tot, sadgas, urceoben, es gaiges, pina sebi, ta sa uleti cuernepsi, radkma udaris, beura dupro, nici to lovani, da, i ca ori politicuri, discuții, sunt cum zdati procent, iar esis, pina sebi, harjeba, tu ares, corat. Mara, ce ai să zici? Parlamentul iar are sabiuget opisi, iar are sebeus, auditii sunt sahuri, iar are sebeus, coela periga, albebulia. Ai, taruba sa, gazdises. Roit cu israel. Da, albat opoziția. Sustia am cu tuhit. Opoziția, certe instituții amare, ședere bistui suituiro. Saprangetis prezident roit cu a. Rome magali tot gamo cu 8 miliarde euro, sragața dar gistui. Da, 8 miliarde euro, da, de voda capiche, i cuegane, da, icceu, da, nitro instituție bi ar sebeus, da. Ak, am heli suple bisi sa, hot paro 2 miliarde. Hodai țara, uigați am ratingi, homoimata, rakuia,
თავიანთ გამოკითხვებში მაინც რომ მოიმატეს თავიანთი რეიტინგი და ეხლა რამდენი გაიცემა ვინ არის მაგის დამთვლელი და მაგის მომკითხველი. აი ხო და კახა მაგას ვკითხულობ სწორედ. გასაგებია რომ ოპოზიციაც ერთ-ერთი ინსტიტუციაა და ამიტომ ოპოზიციას ხონა ყავდეს რომელიმე ფთას მაინც კვალიფიციური ფინანსისტების გუნდი ხო რომელიც დაждდება და ყველაფერი ამას დაითვლის. მარტო პოპულისტურ განცხადებებს კი არ გააკეთებს. Რატო არ ყავთ? Ეს არის პირველ რიგში ალბათ კლიენტ პოლიტიკური კლასის, მაგრამ პირველ რიგში მაინც თავრობის ბრალი, იმიტომ რომ თავრობა შეუძლია ეს შეცვალოს. ამ დღევანდელი თავრობის ბრალი არ არის რომ ესეთი პოლიტიკური პროცესი გვაქვს, მაგრამ ამათი ბრალი არის რომ ეს მიიღეს როგორც ნორმალური და არაფერს არ აკეთებს. ესე რა გამოდის საერთო ჯამში აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე პოლიტიკური კლასია შესაძლებელი ამ ქვეყანაში. პოლიტიკური კლასი და პოლიტიკური კულტურა რა თქმა უნდა შესაძლებელი ამაზე მუდმივად საუბრობთ, არ შეიძლება პარლამენტში ის რა ქვია ძიუდოს და რაღაცა ჭიდაობის ილეთები იყოს ყველაზე უფრო ყურებადი აქტი ასე საქმიანობაში. Ai ce mutmivat? Gresmis, nahes, ai ce mutmivat? Gresmis, nahes, ai ce mutmivat? Gresmis, ari, ragața, ori, politicuri, clasteri, ho, nacebista, kocebis. Fașer, mi-am avut probleme, dar ca și în Italia, în Galsia, s-a dat pe coronavirus, cum robi to, ono, zogir, serie, zlodi, zahi, samasro, coronavirus, zahi, ho, ne vine, ce unde au istalat coronavirus, tare, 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 არ უნდა დავიფიცირდეთ, მაგრამ ნუ ისინი როგორც ჩანს კიდე კარგახანს იქნებიან ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში. რატო უშვებ რომ კარგახანს იქნებიან? იმიტომ რომ 4 თვეში ხო არჩევნებია, ხო? აი ხვევი ამობენ რომ ჩვენ დავასრულებთ ერთ საათს მეორე. დასრულებით ვერ დავასრულებთ. მე ფიქრობ რომ ძალიან კარგი შედეგი იქნება ჩვენ გვაქვს საპრეზიდენტო არჩევნები იყო უკანასკნელი საერთო არჩევნები ქვეყანაში, როცა ქოთნაცებმა ერთად მიიღეს 90% და დაარჩენმა სპექტრმა 10%. Tu ești 10% გასამაგდა ჯამში, ანუ იმ პარტიების ჯამური წილი. Ანუ 10% თუ აი. Თუ გახდა 1/13 იმ პარტიების წილი, რომლებიც არ მიეკუთვნებიან არც სააკაშვილის და არც ივანიშვილის ბანაკს, ეს არ იქნება გამოჯამრთელება, მაგრამ ეს იქნება როგორც ექიმები იტყვია, რომ არის უკვე პროგრესი ავადმყოფობის ისტორიაში. ეხა იმის მოლოდინი, რომ რომელიმე პარტია არა ქოცური და არანაცური, ასე თქვა, წარმოშობით აიღებს 51%, ნუ ღმერთმა ქნას, მაგრამ როგორ უნდა გასამაგდეს? Ai mecanismi arsebobs? Aris, ki, mat kvertskhis da katmis problema, visi roli meti amorchevlis to politikosebis. Politikosebis roli am plankze aris da amas maiz da maiz wer vakherkhebt rom shevtavazot isetive gamokvetili alternativa, rogoris aris kotsuri da natsuri ro iqos eseti mesame ragatsa koalitsia, albat me pikrobes met motivatsias sheukni da amorchevels, mara ari amorchevelsets pasqvisgebloba da me minda amorchevels aga sheniatari gamoshauleba amorchevels. Aris ar vadanashauleb mouzodeb ubralod rom მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პლაკატი, ან რა ვიცი, ჭიჭინაძის პლაკატი, ბესელიას პლაკატი, ფოფხაძის პლაკატი არ იქნება იმდენი ისეთი ბჭყვიალა, ისეთი 3 მ 3 მ-ზე, როგორც იქნება, რა ვიცი, ბოკერიასე, ინაშვილის და ნაცების და ქოცების, ამის მიუხედავად მე ამორჩეველს მოუწოდებ, რომ მაინც მეტი ყურადღებით იყოს, რომ რასაც თქვენ როგორც ვირს პიტნას ისე ჩაქტენიან ცენტრალური არხები და გეტყვია, რომ აი ამასა და ამას შორის აირჩიეთ, ცოტა 1-3 წამით მაინც დაფიქრდით, ყურადღებით იყავით და სხვა არჩევანსაც დაუთმეთ დრო. აი მაგალითად ეს იქნება არსე წინამდე ერთი წინადადებას ვთქვი, ძანრთლად არ ვიტყვი. წინამდე შემთხვევაში ვანო ჩვენ 8 წელი არის ვცხოვრობთ ეს კოცნაცური თეატრი, ხედავთ რომ პიესა არის ცხოვრობთ ცხოვრობდით მოკავშირისა და აღორძინების და ასე შემდეგ. პიესა არის ცხოვრობ. აი მე გარწმუნდით, ჩვენ ხამას ხედავთ უკვე შემთხვევაში შინაგანად ძნო, ღმერთმა ნუკლას, მაგრამ 20 წელი რო დარჩეს ეს სისტემა, 20 წლის შემდეგაც ჩვენ აი ეს ორი აქტორი თუ დარჩა მთავარი, ისევ მოვისმენთ. კოცები იტყვია რომ არაუშოს ქვეყანაში ცუდადაა საქმე, მაგრამ აი ნაცები გვიშლიან ხელს და გაისად დავიწყებთ, ეს არ შეიცვლება. ეს ორივე სანამ არ დაიკლებს მათი ჩვენ ხო ხედავთ რომ სრული სერიოზულობით გამოდის გუშინ თავდაცვის მინისტრი პარლამენტში და ხელისუფლებაში ყოფნის 8 წლის თავზე ამბობს რომ კიდევ ვიღაცა დასაჭერია. კი ბატონო ამბობს. 8 წელი კაც სააკაშვილს ერთი რაც ჰქონდა დადებითი ვინც დასაჭერი იყო ორ თვეში დაჭერილი ყავდა სულ ყველა რაუბედურება 8 წელი. ეს თავიდანვე არ უნდა ყოფილიყო კოჰაბიტაცია. ეხლა იწებს სამართლიანობის აღდგენას. ეს თავიდანვე არ უნდა ყოფილიყო კოჰაბიტაცია, აქეთკენ მიყავს საუბარი. აი მე ვფიქრობ რომ თავიდანვე უნდა ყოფილიყო უფრო გარკვეული კურსი. ხელისუფლებამ კოაბიტაცია კი არ იყო, ასე ვთქვათ, ამ სიტყვის პირდაპირი გაგებ დიდი დანაშაული. ხელისუფლების დიდი დანაშაული იყო ის, რომ პირდაპირ გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და სხვა ხელისუფლების ლიდერები და თქვეს, რომ ჩვენ ოპოზიციად, თავარ ოპოზიციურ ძალად და საერთოდ ოპოზიციად ცნობთ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას.
Mat chatoles ro es qo matvis kargi spanik partneri da martlats rik shemtkhovshi natsnoro mozroba gauzia mat spanik partneroba. Mat ipikres sakutar partiul interesebs da rato atsqot kotseps natsebis gasagebia da tsalke tema tugina mere kidebi vjelot, magram is ro kveqnistvis tsudia ai rasas deklaratsiulas tsorad amboben kholme. Arsadarchas praktikash ro tu isini miichneme ro natsnori mozroba ari am kveqnis tavari saftqi mashi rato sva opozitsiur partiebs jangbats ukhshaven. Modi marti ragatsa. Gadakhedes samtavrobu arkhebs. Samtavrobu arkhebs khelisplevas gverdi ze gadavdot. Nacebis banak, როგორც თვითონ უწოდებენ, Saakashvili's cluster-ს უფრო მეტი დრო ეთმობა თუ დაარჩენ ოპოზიციას. Ხო. Ხო, ხო აშკარა არის, რომ სამთავრობო არხებიც აპიარებენ Saakashvili's და ბოკერიას. Ხო, იმიტომ რომ ისინი არიან მთავარი ოპოზიცია. Არა, მთავარი ოპოზიცია. Რატო არის ეს მთავარი ოპოზიცია? Ან, კაი, დაუშვათ არის მთავარი ოპოზიცია. Მოდი, კარგი. Არა მთავარს რატო არ უთქვა დროს? Შენ თქვენს მოცემულობა არ მოხდა. შენ ეჭვგეპარება რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში ევრო ნაცებს ან ევრო კონცეფტს თუ არ ვიცი როგორც ეძახიან და ნაციონალების ლიდერებს უფრო მეტი თუნდაც ცნობადობა აქვს ვიდრე პირობითად. Კი, ეჭვგეპარება მე პირადად მოუგე ნაციონალური მოძრაობის არჩევნები 2013 წელს ნაძალადევის ოლქში მეავიღე 17%, მათ აიღეს 15%. ეხა თუ შენ მეუბნები ამ წუთას რა ვითარებაა, კი, მაგრამ რის შედეგია? Მოდი თქვა გინდათ საპრეზიდენტო არჩევნები. Მე დავხარჯე 50000 ლარი, მაგათ მან დახარჯეს 50 მილიონი. Მე ვიყავი მარტო აქ აკუბარდიას არხის ეთერში, ესე იგი კვირაში ერთხელ, მაგაზე მუშაობდა 9 ცენტრალური არხი. Მოდით ამა გააშუქოს ჩვენი თავისუფალი საქართველოს კამპანია იმედმა პირველ ბლოკში, რუსთავ იორმა პირველ ბლოკში, ტევე პირველმა პირველ ბლოკში. Ამ თავისუფალ საქართველოში სულ ორი ადამიანი ხარ, ჩვენ და გოგი წუაია და არ არის, აი არასწორია. Ჩვენ პარტიაში არიან უფრო ნიჭიერი ახალგაზრდები, ბევრად ვიდრე ევროკოცებში, მაგრამ შენ არიცი როგორ ჟურნალისტმა რო ადამიანი ცოცხლად ითვლება პოლიტიკაში მას შემდეგ რაც ეკრანზე გამოვა. Წამო და გაგაცნობ ჩვენ პარტიაში თენგიზ ომაიძე სხვა შორის საკავკასიაზე პირველი ადგილი აიღო ეს ახალგაზრდული დებატები რო აქვს და აკუბარდია იძახდა რომ არაჩვეულებრივი ახალგაზრდა არის მაგრამ გინახია რომელიმე არხზე. Არა, რატო? Იმიტომ რომ ყველას თავის პარტიული ტელევიზია აქვს. ეხლა ფორმულა იმას გააშუქებს, ვინმეს გააშუქებს? კახა იწეღან შეთქვი რომ ამომრჩეველმა იქითაც უნდა გაიხარდოს ამ ორი კლასტერის იქით. აი მე ვარ ამომრჩეველი ხო ამ ქვეყანაში. Da, minda ro gavikhedo ikitats. Ori klasteri tsis ikite davinakho mesame klasteri an erti tsamit rogor chen ambob shuashisturi partiebs. Ras mtavazob. Ai batonu, kargia, kargi shekitkhva saertot. Ai kho, kho movida dro ro ukve programebit davakhet archevani da ara vtkvat. Tsotakhanshi daubechnosh media. Chven gvak ramoden kho qala punkts archemotli, mara pirveli punkti iqo is ratchen, rats akamde viloparaket. Magram amis garda ari zalyan mishnulovani ratkonda da chveno aktsents vaketebt or prioritetze erti es ari socialuri da ekonomikuri politika chven migvachnia rom gakhavia ro tsudi premieria tu kargi premieria analogiurat Kvirikashvili da Bakhtadze es ki ar ari zilitadi problema akve zilitadi problema aris ro is ekonomikuri kursi da is socialuri politika rats kveqanashi tardeba 92 dan dghemde sistemurad arastori ari ჩვენ სისტემაა შესაძლებელი. სისტემა ამ შემთხვევაში ეკონომიკაზე ვსაუბრობ. ჩვენ მიგვეჩნია მაგალითად რომ თავარი ამ ქვეყანაში რაც არის, უნდა გატარდეს ეკონომიკური კურსი პროტექციონისტური. ამ ქვეყანაში ყველა მთავრობა, მიშაც, მანამდე ედუარდიც და მერე ივანიშვილიც გვეუბნება რომ არა, ჩვენ გვინდა ლიბერალური ეკონომიკა, რამაც მოკალა ჩვენი ადგილობრივი წარმოება, რომელიც ისედაც სუსტი იყო, გაზარდა უარყოფითი სავაჭრო სალდო, ანუ გაანადგურა ადგილზე სამუშაო ადგილები. Თავარი ამოცანა ჩვენ თავისუფალი საქართველოს და რასაც არც ერთი სხვა პოლიტიკური ძალა არ ამბობს და ეს საკითხი რადგან ახლა ვსაუბრობ ევროდ უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მაგალითად რა ვიცი მარიხუანა ან ის რა ქვია LGBT თემი რომელსაც ამდენი ყურადღება თავარი არის რომ უნდა შეიცვალოს ეკონომიკური კურსი საქართველო უნდა გახდეს პროტექციონისტური ქვეყანა სადაც ადგილობრივი წარმოების ამბობს სხვათა შორის ძალიან კარგი ტრიბუნა მე არაერთხელ ვითქვამს რომ ჩვენი მიდგომები განსაკუთრებით ამ საკითხში ძალიან ახლოსაა ერთად მაგრამ დამეთანხმე რო აქ პრობლემა იმაში კი არ არის რომ გახარია ცუდი პრემიერი თუ კარგი ეს კურსი აქვს ქვეყანას ეხა იმ კურსს ცოტა უკეთესად გააკეთებ თუ ცოტა უარესად ეს კურსი რატო აქვს ქვეყანას აი თუ უკეთესად რო გაგია და აქ დეკლარირებული რომ ეს ზოგადად გლობალური მოვლენა არის ჩვენ ვართ ლიბერალური ეკონომიკის ნაწილი რომელ ქვეყნებშიც არიან წარმოებლები და ბაზრები ჩვენ ვართ ბაზარი ან გასაგების ბაზარი მაშინ კითხვა გაჩნდება ჩვენ ხო ვერ წავალთ ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა ხო ვერ წავა დინების საწინააღმდეგოთ ანუ იმის საწინააღმდეგოთ უნდა წავიდეთ დინების საწინააღმდეგოთ მაგრამ შეიძლება უფრო უარესი იყოს არა აი ხება უფრო უარესი ჩვენ გვაქვს გამოცდილება ანალოგიები სოფლიოს სხვა ქვეყნებში ყველგან სადაც მიღწეული იქნა რომ იძახი დასაქმება ბოლოს გითხრა ივანიშვილი როგორც აპირებს ხალხის დასაქმებას გერმანიაში და ძიძება დიმუშავოთ ეს ხარ არის დასაქმება რა მაგალითებიც არსებობს სოფლიოში თურქეთი ჩინეთი სამხრეთ კორეა იაპონია ისინი ქვეყნები არ დაგავიწყდეთ პატარა ქვეყნების მაგალითებსაც მოგიყვანთ, მაგალითად ეხა თუნდაც უნგრეთი რა პოლიტიკასაც ატარებს და ასე შემდეგ,
ყველგან ეკონომიკური აღორძინების ერთ-ერთი მთავარი, ასე თქვა, წინაპირობა გახდა სწორედ ადგილობრივი წარმოების ახალისება. Არ არსებობს სოფლიოში ქვეყანა, სადაც ეკონომიკა. Ხო, მაგრამ ჩვენ არ წარმოებთ ეს. Არაფერს რატომ არ წარმოებთ? Აი, პირბადეების წარმოება და ეს კორონა სერიოზული არის, რა თქმა უნდა, ეს სეზონური არის. Იმითაც ამაყობს ხოთაშორის ეკონომიკის მინისტრი, რომ აიო, ჩვენი პირბადეები გავაოცხოჩიო. Ჩვენი ეკონომიკის მინისტრი, ჩვენ რომ გვყავდეს წესიერი უშიშროების მინისტრი, ყველა, ეს კი არა, ბოლო 20 ეკონომიკის მინისტრი, ყველა უნდა იყოს ახლა სისხლის სამართლის ის, რა ქვია, საქმეზე ბრალდებული, იმიტომ რომ ისინი რასაც აკეთებენ, ეს არის ქვეყნის ეკონომიკის ტრობა. Ძალიან მარტივი ამბავი არის, ყოველი ეკონომიკური მინისტრის გადადგომის შემდგომ უნდა აიღო, რამდენი დახტო დასაქმებული და რამდენი დატოვა. ყავს ეგეთი ეკონომიკის მინისტრი ერთი მაინც, რომლის დროსაც დასაქმებულება მოიმატა. Რატო არ მოიმატა? ახლა და მან საუბრობდი, გავაგრძელოთ. აი შენ რომ ამბობ, რომ არაფერს არ ვაწარმოებთ, ეს იბრალია. Ჩვენთან რო შევიდეთ ახლა ნებისმიერ მარკეტში, იყიდება მაგალითად ფორთოხლის წვენი უკრაინული, ხო, ხო? სადაჩოკი მაესემი ან ატმის წვენი სომხური ან ირანული, ხო? ამ დროს თქვენ იცით, რომ უკრაინაში ფორთოხალი არ არის, ციტრუსი არ არის, შეიარ, თქო, კონცენტრატებიან ნაღდი, შეიარ. საქართველოში ციტრუსი თავზე გადაგვდის და გვილპება. Rato, ეს ეგეს ხო ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკაში არის მიზეზი, რომ იქ რო აწარმოებს ის კომპანია, ეს არის წარმატებული და საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ ასეთი მეცენატი ყავს და ყველაფერი, არ გაკეთდა. Rato არ გაკეთდა? Rato, იმიტომ რომ არ უნდა რომ ხალხ მოსახლეობა იყოს შედარებით მდიდარი, ვიდრე არის. ეს არ არის, შეიძლება ეგეც იყოს მეორე ან მესამე. იმიტომ რომ ღარიბი ხალხი მარტო ფაქტია. ძირითადი მიზეზი ეგ არის. ძირითადი მიზეზი არის სახელმწიფო რეკეტი. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ საქართველოში ყველა ბიზნესმენს ყავს რეკეტი და ის 4 თითი მარტო ოქუაშვილისთვის არ უჩვენებიათ, ყველა ბიზნესმენს ესე უჩვენებენ, გუშინაც იყო ერთ-ერთი ამერიკელი ბიზნესმენის პრესკონფერენცია. წარმოება ამითი განსხვავდება, ვანო თუ ვანიჩკა, როგორ მოგმართა. ამითი განსხვავდება მაგალითად დისტრიბუციისგან. რატო ყავს ჩვენგან დისტრიბუცია, რომ აი სიგარეტის შემოტანაზე კეთდება ფული, ბენზინის შემოტანაზე და არა წარმოება. ანუ ვაჭრობა ეს ბიზნესი არ არის, არა წარმოება. ფულს რო შემოიტან ორშაბათს რაღაცას თურქეთიდან, სიგარეტს სამშაბათს ფულს აიღე. წარმოება მოხდეს, მე გარანტია. წარმოება შეროჩადე დღეს მილიონს, შეიძლება მოგებაზე გახვიდე 5 წლის შემდეგ. ამ ქვეყნის მიმართ არ არსებობს. გასაგებია, რომ თავისუფალი საქართველოს პროგრამის ერთ-ერთი ხერხემალი, ასე ვთქვათ, არის ის, რომ შეიცვალოს ეკონომიკური პოლიტიკა და შესაბამისად დაიწყოს წარმოება. წარმოებაზე, წარმოების ადგილობრივი. ეს არ არის. როგორ უნდა წახალისო? აი ეს ესაც გექნებათ ამ პროგრამაში? კი, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ადგილობრივი წარმოებისათვის. თუ გინდა შევიდეთ ამ ეკონომიკურ პროფილებში, მაგრამ ერთი სიტყვით ვიტყვი. ადგილობრივი წარმოებისათვის პრიორიტეტების მიიჭება. რომ თუ არის შანსი მაგალითად რო იყოს სად იყოს თაფს რომ ყიდულობდეთ იქიდან უკრაინიდან თავდაცვის სამინისტროს რომელიღაც სხვა ქვეყნიდან და ამ დროს ჩვენი თაფლი რო ესე იგი რა დღეში არის? აი ეს არის მავნებლობა. მეორე მავნებლობა არის ის რომ მთელი მსოფლიო მე არაფერს არ ვობ რაც ეხა დავჯექიდან თავისუფალ საქართველოში მოიფიქრეთ. ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა ეფუძნება იმას რომ კითხულობ სხვადასხვა ქვეყნების გაზეთებს და საინფორმაციო საშუალებებს და რას თავარი ეს არის რომ ყველა ქვეყანასთან უნდა გქონდეს სავაჭრო ბალანსი კონტროლ ქვეშ, რომ ის ან არ უნდა იყოს უარყოფითი, ან ყოველ შემთხვევაში თუ უარყოფითი არის, არ უნდა იყოს ჩვენი სტრატეგიული დარგების ხარჯზე. მაგალითად, თურქეთიდან საქართველოში ან აზერბაიჯანიდან საქართველოში შემოდის ყველა პროდუქცია უბაჟოდ, ნულოვანი ტარიფით. უკრაინიდან სხვათაშორის. ყველა ქვეყნიდან, უბრალოდ უკრაინასთან არა გვაქვს ესეთი დიდი პროპორცია. ეს ჯერ კიდევ ვარდების რევოლუციამდე მოხდა ეს კანონი. თუმცა ვარდების რევოლუციის დროს მე ციფრები კარგად მახსოვს, 2003 წელს იყო 9.5 მილიარდი დოლარი ქვეყნის უარყოფითი სავაჭრო ბალანსი და სააკაშვილის მართლობის წლებში ძალიან როიწონებს თავისი ეკონომიკური რეფორმები, გახდა 4 მილიარდი. განადგურა ადგილობრივი წარმოების ბევრი დარგი ამის ხარჯზე. შეეცადე ელემენტარულად, აი თურქეთში გაიტანე ქართული ან ჩაი ან თაფლი ან რამე. ხო, აპირებდი სხვათაშორის თურქეთიდან შემოგეტანა წამლები, ხო? წამლები შემოგო. ეს თალკის სფერო არის, ეს წარმოებას არ ანუ ეს დაიწყო თავის, არა, წარმოებს არ უკავშირდება, მაგრამ გადავალთ, ესეც ჩვენი პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნდამენტი არის, თუ დრო გვაქვს ამაზე ცვიტყვი. ეს არის ის, რომ ჩვენთან საქართველოში არის მონოპოლიები, აკონტროლებენ ბაზარს. და როგორ შეგიჩვენეს ამ მონოპოლიებს? აი შეიძლება თავის ფარი საქართველოს ლიდერი აი ამ ბიზნესში. პირველ რიგში ვინც არის ის იმ ხალხს უთხრათ, რომ ჩვენ ჩამოგვაქვს თურქეთიდან და შეგვიძლია დღესაც ხვალაც ჩვენ ოფისში დაარეკოთ, მოხვიდეთ ინტერნეტში და გვიკავშირდეთ და მესამე ფასებში შეგვიძლიათ მიიღოთ ნებისმიერი მედიკამენტები იმ ფასებთან შედარებით, რასაც PSP ავერსი და ესაა. თავისუფალი საქართველო ბიზნესად გადაკეთდა. არ არის ბიზნესი. აბა რა არის? კი, გეხსნი. ეს არის პოლიტიკური პროექტი, რატო არ არის ეს ბიზნესი? ჯერ იმიტომ არ არის ბიზნესი. უფასო დაურიგე ხალხს. არა, უფასოდ რომ დაურიგე, მომეთეთ მილიონი დოლარი უფასოდაც დაურიგე. რატო უნდა მოგცეთ? არა, ხო და უფასოდ რატო არ ურიგებთ? გეუბნები ახლა ხალხს, ჩვენ რაც უფასოდ ესე იგი ჩვენი ხარჯით უნდა დაურიგოთ. ჩვენ არ ვამბობთ რომ ხალხს ქველმოქმედებას უტარებს. ხალხის აუდიტის სამსახურში დაიმბარეს ამის გამო და კაი კრიმინალივით ლამის ხერბობლები დაამადეს და 4 საათი მკითხავდნენ. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ჩვენ მონოპოლიებს გვერდს უვლით და რა ზღირს თურქეთში?
Îmi pasă doar zile, vada, șen, ce am avut gitară, odată ce te zvârte, dar... Amis mizanirare. Amis mizanirare, monopolie, mizim, hileba, no sakartveloshi, sacu avis, da, prima dată, medicamente, mizim, importiori, biarian, pe ura du prodidim, zarcule, mi vidre, eu nu rau, ce ceaba, eu se lienda, ne bis merica, nu ieri kurdi. Problema este miliardobit dolari, ca atunci când a helis pleba, tanhmobit, ta cel și helis pleba uzit, zarcule, în cartul hal. Tu care o țarmoi, tu am venit miliardia, tu ai farmaceutul, pazare, dar meri amas gamuat, el tori mesa mediari, mogeba. Ei, zare, țarmoi, tu gândești, zarcule, da. Și eu nu-mi trai, rogor, ce ghișoi, sam bazar, tu gândești, da. Betonul. Are bazar, zimi, tu șemi, tu ești, tu ești, tu ești, bazar, de uharholici, are amas, tu ești, tu ești, nu, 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 comerțul, da, amas, datul, tu ara. Ce ești mogua, indeni, Ivanicica? Reamdeniți, Mosahleubas, da, oana, hotra, Mosahleubas, cu argira, Rautra, Mosahleubas, Rocesa, medicamente, Getru, Magas, Mare, Ratu, argira, Mosahleubas, Romase, Ivanicul, Spirdevo, da, oda, aperisti, gamut, gau, ce e, unde vitru, are genațoale, mechiar, Spirdevo, mamă, meci, da, mere, mocce, mir, hot, ai gana, hebru, ehlave, Xareltos, Orasoslara, Drohidul, Cartul, Ioc, Nebis, deputate, sunt plovelova și hop, companie și, megazelui, samus de atlara, din tot gheru, ce mi-i bine, ramez, gisposori, vara, turkeci, samus de atlara. Să mergem în ziua roșien, asta e monopoliuri pasi chiar dacă ce sunt, ai rațari, smisi, sabazro pasi, îi pași roșie. Da, ai am tema de aici, tu ai stat, gismi. Tu ce, cartul nu mă da, ce e o cari? Am asta la forțe, maga. Moclet sunt pescă, vin mocța, sabrunavi, puliro, turketen, au nebunit. Ce e da, o harge, te este arista, a chlobit, a tutmet, iată, silare. Tau da pirulat. Tu ai spus, da, sul, ești tutmet, iată, silare, ca ai ideea, mere, e la chlob, e din lovit, mere, ești ușe, mogu, ca nu e zara, ca nu e rau. Ese, ghi, gasa, ghi, ai neerogor, strigit, mamă, mcevelma, tau ispal sa cartul, simit, ona mi-l ce hmaro, adilobriu, armă, bis, ca nu-i treba, și auzi, copsca, tu mă uita, ca e lui spre. Ese, da, sa cum zeri, ce-a dat, exact. Tu gindat, tu gindat, sa cartul, mă sa hlub, ahal, gaz de voro, tu ai viot, ne va tu ai rogahte, zidze vida, ese, ghi, mi-u heșe, nu-i rața să mă uvarot. Chmamiecit, cartul otnevas da naționalul mozdrobas. Tu gândeai tro, să cartulul și imușaot, CSR, inginereba, dravici, juristeba, finanțisteba, economisteba, managereba, dravici, nebismir, sam sa hrușe, chmamunda miecit, nume rozder, stau și spus, să cartulul smartiva da, să cme. Te este aris discuție, zali în beur, cuehne și ogon, sa ubedurot, ce guiangau divart. Teli, mezhrameti da meuce sau cune, politicul ibzoda, scoate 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 proporțiile. Imediat, chiar dacă ești aici, ești aici. Da, chiar dacă ești aici. Da, chiar dacă ești aici, tu ar merge la bokeriam, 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 tu Casartobi temarii, da, deci am legat. Tu ce? Legiuni, magi da, și rămâi monanți la obastă, uite. Și sarcinul codexe, că vede dar, ne ira dar. Cum am rămas? Tau idem în ateli, coro, e sarcinul care te-a nevăzut. Da, da, tu tau idem în ateli. Ce e magalită cu anii terese? Tot sarcinul codexe, dar are naira, am bloke, și da, coaliție, și da, majoritar, și monanți la obastă, ar vira. Trebuie să-i luăm actele, smarti, va da, li sagit, hei, sta ca și lumea, ubrau drogor, ca și cu asta, dacă l-au nebul mai șulerma, dar n-ar ce ni dam scrie șulerebi, mă atcu, marti, va. Sa prezentul ar ce ne vedros, e terep și arde, și glia. Archivii de n-am uirot, nu bili nici am ajutat să briefingi o magalitate, sa ca și lumea și pierde an, am vrut partea viruaria n-amatru, e ha colam dau cirot hari washadzes, naționalul mozirobis candidat, dar metcon sucolas ce accert ima și racuia, șueni sa parlamentul si iso, ce ulic de bare naționalul mozirobis halahi. Arame, este erilovit, ga, formes, heli, muat, este da, televizii, gada, este da, memorandum, mașinve, rogor git hrat, ironii, tu urev de jamas, mine idan vicio de vistan conda, cakmero, arčakter, șuli, vom magoțel și sa ca și ulic, cu arčakter, cum am gândit, ar copila sa. E, ha, rota, mă uite, amis, idro. Sakașul meu, atunci când am fost la Sarmartu, sakașul meu, obiectul ăsta, ha, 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 ha,
Caușas, tavis, gzad. Ise ișuiați, ase tu ca zuiadist, haromelic, sak, ašulis, hare, sardgas. Italian, Argi, am temas mi deșeve, hai, magalitat chiară, ca naționalul imodzrau bada, ideologiul, asta n-a fost în carib artie, bea situația, aher, ha, benga, artie, bea, hai, arseus, alegeți, bașia, kit, ha, stau, sunt, ge, arseus, laborist, bea, smartie, ha, gans, ha, vei boli, politicul, hedve, bea, androgorț, șenunț, ode, bașua, și istorie, partie, bea, hai, vei, aher, ha, ca artie, bea, tu n-ați cert concret, ha, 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 Toi bismi mandelzem condo sau brevi, toi bismi mandelzem condo consultatie video, cu el am adăugat macanat, chiar dar jobi e ichlam, etabze, caierteni va arări, să se poată mizanșeț omilita. Amas cu argumentit condo, amuar, sau mizanșeț omilita arări caierteni va. Albat condo argumente, și în kit chiar o rato caierteni de video, argumentit ar da interes, tii, ai doar să-ți găuri nebiaro. Argumente în altul cu a hoți, rogoș dată toșchia, magi rogit chiar mere, este din udar, ci din nața, din armi, dar o vați ca ino, da, hlomit cu debi, mat argumente, zgoni, atro, zalian, mahal procente, smi, reven, sal sal kes, de haro, dam tardu, bai, sar ce vin, da, hao, e rubrul, da, dei procent, procente, am dei, o la partea, am mahal, ce de gheacionos, procente, mai zgeam și asim de dajde. Ho, mă gândesc, o asam, o asam, o asam, germani, sunt gai zardus, sunt procente, rog, ce ce ne, tu am ati procente, nu, da, pe 80 procente, da, ai, unda gahtes, met, kid, am unda stui, sau anul, zalian, nici nu, vane, rira. Ce întreb și le de hiba? Hal, eșleba, tesro. Amorceul este ragața națiunii Aris, romelic, asta cu tine, guli amorceul, romelic, romelic, mi-mi martuleva sa zilus, mă smar, are greț o devlă, odată cu ca naș iar, mercheu amorceul, America și CSU o devlă, namas, romelic, hmas, adzeleus, rodese, dai na haus, asta cu tine, ragața, zalian, schuil alternativă. Sulerti am istuit, mi-am martuenia, mi-am martuenia, liberalie, consecă, vizionare. Am două sluci, rebs, ca dați cu tine. Airo, tu dai na haus, schuilie, bi șans, istuarin, Zalian, schuili gaertieniba. Ez paraus, imas is ra politikuri mimartule bisare. Amitomac, isrom, hmaz, aradzeleven, da ușo, čuja šestor partije, sakartul ște tunda, co reca stramic, ratomac, co dabali šedegevi. Mi argonije, imitoro, vinimem čatuala eha, da ușo, trom, situaze, grigol vaša dzeuke, tes prezidenti, ikte vodo, vidre, kaha kukavare, ubrelo, iš čandaro, es ho, didi gaertieniba, didi koalicija, didi kašukeba, takit arčanda, me čem tau zetku, sva sro arecu, da stupca, arcu, spašuli, čem tkoši arčanda, esrom. Ce mi-a dat ritrul, că știu așa, știu plan, zera, ca un prosoliduri gaerti, a neba, veurici nu bati sahebit, veuri opise, vi tamat finanțe, vi consolidația, smo, ovo da se șemdec, da se șemdec, ce mi-a dat America, vi am orice ulistui, se stic neba, upro argi orientiri, da, jam și colam o gebuli dar ceva, nu sal sal, că tu șegui de ce n-au avut orori procente, sam ma partia, jam și șegui de bau, gotare, sam gerori, eu și arame doci. Mese în hedo, mare, sunt mese în hedo. Arian, au și pali sa cartolos, monate sau partie, romeli partie. Nu te sau, iar certi Imitorul Guac s-a prezentat arciune, vis gamut stileva, tu partnerul vis zebuna, gamut ga, smina pragmatul, tu asa zrasit, tu ibați aigo droda energie. Atomat, smina picrobro este tapit, adge va uciva. Și așa este, vis consolidație, 300 strigi, se ce mi ahire vararis, troi smot hona, ce mi azi, te smot hona, ce arciune vis șemde. Nu, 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 Am atit, hutmet, nati, charceba, eha, nasvet, ca ta, neure ligași, huti, pirobita, želiba, otrișelba, eksi, gadava, umahles, ligași, parlamenti, da, lepikrop, șignit, da, itreba, consolidați. Hutmeti, chiar, huti, cerdavi, tu ali, șua și stuli partea, ma grăm, cargi, host, hutmeti. Ai înrodare de registrație, mi-o dau, tordeo, deși n-ar ghire ca, da, medic, da, mi-e ca, da.
Comandăm nu, șeleba este iseti partii, berom, ce s-a făcut, ძალიან იშვიათი პარტია, ქოცები მოიგებენ არჩევნებს, დაგარეთკეტებენ, მიგატაინებენ პროკურატურაში ფულს. Ნაცები მოიგებენ, ორმაქს მიგატაინებენ. Ყველა ძალიან კარგად იცით, რომ არც კახაგუკავა და არც თავისუფალი საქართველო, არც ერთი ბიზნესმენისგან ფულს სახში არ წაიღებს. Პირიქით. Რა ჩვენ რა გარანტია, მე ვარ ბიზნესმენი. Ჩემი ბიოგრაფია. Ჩვენ ხელისუფლებაში არ ახარ დამყოფი და ნუ სიტყვაზე რა ტონად გენდო. Იცის ჩემი ბიოგრაფია ყველამ და მეორე. Ჩვენ ვაპირებთ business გამოუცხადოთ პირობითი ფინანსური ამნისტია. Რას ნიშნავს პირობითი? Ჩვენ არ ვაპირებთ უპირობო ფინანსური ამნისტიას, მე მხარს არ უჭერ, რომ ყველას ნაკურდალი ვაპატიოთ. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ იმ შავი ფულის თუ დამალული გადასახადის ლეგალიზაცია, რომლის ინვესტირებაც მოხდება და ეს იმ პირველი პუნქტის გაგრძელება არის ადგილობრივ წარმოებაში. Თუ რომელიმე არ მაინტერესებს ყველაზე კორუმპირებული ბიზნესმენი, თუ გინდა ხაზარაძე იყოს და თუ გინდა ჭყონიაა და რომელიც პოლიტიკაშია დიდი ამბიციები აქვს. Რამდენიც აქვს მოპარული, აი თუ ჩადებს ადგილობრივ წარმოებაში და გახსნის, რა ვიცი, ჩაის კომბინატს, ფორტოხლის წვენის გადამამუშავებელ ქარხანას, რაღაცა მსუბუქი მრეწველობის კომბინატს, აი სახელმწიფომ ამ პირობით შესაძლებელი არის რომ მოახდინოს ამნისტირება. Ეს არაზრდოს არ გაკეთებულა საქართველოში, მაგრამ ეს გააკეთა ძალიან ბევრმა, ასე ვთქვათ, დასავლურმა ქვეყანამ და ამან გაამართლა. Ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ნებისმიერი ბიზნესი ეხა რომ გონიათ რომ ის რა ქვია, ტურიზმი აყვავებს ქვეყანას, ტურიზმის შედეგად საბერძნეთი ვერ აყვავდა და ეხა საქართველო როგორ აყვავდება. Ეს არის დიდი სისულელე და აქედანაც ჩანს ჩვენი მთავრობა რაოდენ არ ეკონომიკურად კომპეტენტურია, როცა ტურიზმზე ლაპარაკობს როგორც ეკონომიკურ დარგზე. Turizmi economici dar economici. Საზოგადოება და რეალურად ცდილობენ რომ გახდნენ მესამე ცენტრი, ხო? ისინი ხო არ არიან შუაში სტუდია? მესამე ცენტრი როგორი გახდება, მაგრამ ზოგადადაც ცუდად უყურებ, მე არაფერი პიროვნული არ ამაქვს, პირდაპირ მინდა ვთქვა, ამ უკვე ხაზარაძის მიმართ არაფერს არ ვერჩი, უბრალოდ არ ვიცი კარგი რა უნდა ვთქვა მასზე. Მაგრამ ზოგადად ამ ტიპის მოვლენა რომ რა ტიპითაც ჯერ ბიზნესი შექმნა და მერე პარტიას, ეს ეწინააღმდეგება თანამედროვე სახელმწიფოებრიობას. მთელი მაგის ბიზნეს ნიჭი არის, რომ ხუთლარად იყიდა ის, რაც ღირდა 5 მილიარდი ბორჯომი ხედრიონის წლებში. ამას ჰქვია ბიზნესის გაკეთება. მეც მაჩუქეთ ფოტისპორტი, მაჩუქეთ ხუთლარად და გარწმუნოთ, მეც გავხდები ამ ქვეყნის უმდიდრესი ადამიანი და ეს არ ნიშნავს, რომ ბიზნესის ნიჭი მექნება, ხო? Და მერე კიდე, რომ პოლიტიკური პარტიები იქნება ინვესტირებული კაპიტალი, ეს ხო ნახეთ ივანიშვილის შემთხვევაში რაც იყო. Მიზანი რა არის? როდესაც პარტიები ინვესტირებული კაპიტალით იქნება. Ამის მიზანი რა არის? გარანტია, ვთქვა, იმ ბიზნესმენისთვის, რომ ეს ყველი კლიშა კონდეს პარტიას. Ზოგადია რომ ოლიგარქი ივანიშვილის სახელია. ოლიგარქი ივანიშვილის სახელი კი არ არის. Ეს არის ტერმინი, რომელიც ძველმა ბერძნებმა მოიგონეს და მარტო ივანიშვილს კი არ ეხება. Ყველა რომელიც მოდის პოლიტიკაში ფულით არის ოლიგარქი. Არ შეიძლება პოლიტიკაში იყოს კაპიტალი ფული. Ამიტომაც მე კიდე ერთხელ ამბობ რომ ამ უკას არაფერს არ ვერჩი. Რახმებსაც მიიღებს, მიიღებს, მაგრამ ზოგადად რომ ეს შეუძლებელია მოხდეს საფრანგეთში, ხო გესმის? Ან გერმანიაში. Შეიძლება რომ იქ არსებობს რაღაც პარტიული სისტემა, სულ ყველაზე დიდი მილიარდელიც რომ გასკდეს, რა ქვია, ნაკერავს აგერ მაგალითად ტრამპი, შევიდა რესპუბლიკურ პარტიაში. Იყარეთ მანამდე იყოს სხვა შორის როსპერო, მილიარდელი იყო თუ გახსოვს 90-იანების დასაწყისში, რომელსაც მოინდომა უფრო ტრამპი მილიარდელი არ არის, მილიარდამდე ქონება არ და ის იყო მრავალი მილიარდის ფლობელი, მაგრამ ვერ მიიღო შედეგი. Იტომ არ შეიძლება პროტეს პოლიტიკაში ეს წარმოაჩენს იმას რამოდენ პროვინციული ჭაობი ვარ ჩვენ რომ ვიღაცამ რა ქვია მაყუთი გაჩითა პარტია გააკეთა და ხმები აიღო ეს ცივილიზებულ ქვეყნებში არ უნდა ხდებოდეს ამიტომაც ირიბი თუ კანო ეს რა ქვია არა პირდაპირი ბარიერები ამისთვის უნდა არსებობდეს ყველა დემოკრატიაში ხა 5 წუთი კიდე გრჩება და ეს უნდა კითხო ოლიგარქი ახსენე აი ყბადაღებული 13 კონგრესმენის დასკვნა კი არა მოხსენება ხო ეს რა შეცვლის საქართველოს საგარეო პოლიტიკაში აი სადაც ამირო თქვა დაუწესდება თუ არა სანქციები ივანიშვილს ოპერაციას ამბობს მე პირდაპირ გეტყვით ხა პირველ რიგში მე ვიტყვი ეს არასწორად რო არ გაიგოს რომ მე ეს არ მომწონს აი ეს რო არის ქართული პოლიტიკის თავარი თემა ეს არ მომწონს იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ ჩვენ ვართ ბანანის რესპუბლიკა როდესაც გინდათ 13 და გინდათ 33 და გინდათ 133 კონგრესმენი უნდა წყვეტდეს ქვეყნის შიდა პოლიტიკურ მიმართულებას.
Magram, es și de documente a Americii și Ertebrui State, Și ce liberalie? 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 Ce Factorii ratmul de aride, nici nu simt, aride, se urete summit list, talent, mi-am zgau se bulis, scenarii, cu care naši, rodesa, rogor, ce vor nade, si se iunișul sa cekneva zvari, romeli, hazi, sta zvari, zgada, cu te șem de gace, se manca na romeli, ceha, nela mușau, sta, ce stui gace, ideer drilax, sta, temp smul materi. Ce vor nade, zgada, sta, zvari, raikne, bai, ce mi-a zis, este cneva ormoci procent, cartul lui, cneva arunda gada. Am tuit-o n-am văzut, obahidzem, pida pentru care ormoci procent, minimum era sa, obahidzem, pida la ce mare. Magat mai, ce vor nade, zdroin de ilis romonahe, sociologi, de ormoza, tot 20% era dauț, era magaz geologic. Ormoc procent zemeti, uzdatian, uzdatian, uzdahuti majoritari, dar rațari ce ulibri vam, macaroni de cartofile, tam hmebis mobilizația, ikneva izvari, e sad cu itelibarati, ai intelat itelibarati, da, vaxa ce nu orita samceri, pe urs gonieru orita samceri, revoluția ce inesari, o da, gegmul vivați smir, ariho. Erti tu e titkmis, e hoce vodnișe, vardnadzez, romic procent de ce am văzut. Mă sau bărșor să gă, cu orsul cina mă urcet, ca ai majorit arebi axene, ho, tu ki opoziția, verșed zlep, iseti majorit arebi s adgina, sociative olkși, ho, romelit mi sacre bicneba sa zoga doi bistis. Es ho prodidi șansia, rom oțnebam ga iconos tavis majorit arebi. Tu veți huti kilo cartofi, ai acrab mecanismi am barieri arse, o strese ar mohtes. Asta e opoziția tu ac is perketiro archeunebis gaqaldeba ar daushes. Ori svadesva tema imisvis ro majoritarebshi gauciot chven khelisplevas konkurentsias chemi azrit autslebeli aris ara erti erdze darchnen kandidatebi. Aramet bevri. Pirikit ipo 3 minimum 3 bevri tu ara 3 mesami alternativa unda ipos gamukvetili imtoro arseobs es sadgats 600 700 amurcheveli romelis principulad artserts armisems khmas. Da, tu ești exclus și judecătorul tău, iar cei doi lucruri s-au prezentat doar cei doi spiritul turze, majoritarul spiritul turze, dar ce s-a și meure turși, bune privet, dar ceva, ca să chemi, izori candidat, ce în partea lui Hmevit, meure cerțu el mulge. Da, tu izori dar ceva, imoridan, ca să chemi, meure turși, colega mea, igem în coțe. Es marti logica, beurgiul în afară. Meure turam de aurna, meure de sac, mea mea sa. Are meure turam de unde, mi-i de socot. Meure turși, unde ne-a trebuit să facem arcevani, tore. Tu ești în arceva, nu ești în arceva, albat o zdat. Mai bine, tu ca meure turși a se romohtes, ro, ahmočta, kocida lelo, kocida, tu ca tavi spali sa cartolo, kocida. Meure magali și a se romohtes, meure turși a iam partiev. Anu, scoate. Ei, dar, gata, te va, pire unul i arceva, anu, situaze, rauce, trebuie nazi, tu ca ce partea zi arut, ro, isan și tu dar ce meure turși, rauce, o să ne vedem, mamu cam din erade, de dată, ci cine azi? Halchi, tu ești roara, huti numri, trafenari, zaiesc, aci, mai ți masmi, ce dormos de erti numri, ti masmi, racuia, vano zardieș. Ca să gândim. Esmo ce mulu, bago, esmo izda, kidam ga un dinare, mei picrobrom, ezer tuli amucanaris, magram, schoana irad, mei harugera, upureba masta, taner tula carom vidgenia, ca să utrebit pilișiro, naționalul muzrobis, candidat, ma, arți indove, bine, ma, sama și. Ara, naționalul muzrob, bam, tcaro, ispolu, doro, ci, crist, piliși, Kenz, Gdanshi da Samgoștu. Da, ha, Bokeria lui Kreskenčan, Eurosakartul, dar nu-i mai este Gurgon. Bokeria, Karo, Medira, Radam, Spetia, Sadvikne, Majoritatea lui Skandar, Vidre, Boluk, Itwas, Dagis, Medira. Tu ca es, ideea lui Kalmido, es Matija Arčevan. Și si Argamigo, te-ai haut. Karo, ima tu acritike, vimitoro, ratomunac, ili obe narčenuș. Mati upliba,
Haut, hardam cerebi, mati hardam cerebi, iseti pe cartul lui Biharian, rugur, ce mi hardam cerebi, ubrel, tkmeni șechi tkhoiko, majoritarul arcenevis, mogebis concepția, se rașcai da automat, kida. Mi-au kida, ui sportul mu, rati to, gamar jobi, formula auto, da, berdeni chulma. E gari damar tkhebi, am to, da, bolok i tkhas lui Bredagis, mi se majoritar, mecanismi tu ako poziție, am șept hoiești tunda čuași stup partii, epso, arcenevis, ca albebi șem tkhoiași, gamo i renosta, an armiste șansi, an nacelta, an conceptul arcenevis. Ara, mi se zice mecanismi, Georgi Robic. Opelida este mecanismul iar și să cavnelida mai picrobr, am mecanismul și să nu știu lovani. Ai de tundat sam sa kit și radgana čuași istori bloki rogor ce am arcione vzeari cândva. Tundat se spronti roșei ikna se irtobliva. Rom arcione vzeari. Intr-o ce am să rohelis pleva și etite mai mazro, cu partea asta, dar am arătos consultație vii cal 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 Rauci, mi-ar trebui să-ți dai un pic de gliat, musinjos, da, hloit, gvinahia, hoizit partea Evropului, prosa, toru, barcelo, gamo, diendar, uambo, bero, kid, gavandel, toru, bats, plat, cargi, ai, mada, ai, zeli, roi, hoizit, o sad zagele, mi-e picrobro, este rahat să dai. Dar i-am beurit, gvinahal, odstați, elica, cartul politic, așa, bolok, etwa, kaha. Ikneva tuara, kaha, kukawa. Tbilisi ar romeli meolkshi majoritarobis kandidati. Are gokes sabolod gadaqotili? Kho, magram pikrob tu ara gadaqotili. Pikrit, ratkomendo, pikrobt, mara getqvit ro es arari chveni prioriteti. Rato arari prioriteti? Imito ro chven radganats archvenebshi gadaqotili gvakro vighebt kunatsiliobas damoukidevlad, rogorc partia tavshpali sakartvelo, chventvis mishnolovani ari proporciuli sistemit, rom partia miigo sakmaris khmebi da ubrelod me da gogis, nu metzilat me, momicevs tel sakartveloshi qvela ochi. Anu shesadzloa ar iqaro saertot kenchi majoritara, arts gogitsvlai am. Shesadzloa arts gogi. Kho, shesadzloa gogitsvlai am tsago rigareshe tu rigareshe archenebi. Tsago, tumsa aigo mesami adgeli. Kho, magra mesami adgeli arnishtavs pirlal. Arnishtavs, ratkomendo es procesia da amiti davitsqo chveni intervju rotsa gitkharit ro es imkhelo problema a kveqnistvis es kotsuri da natsuri metastazebi ro mi arjere ro es erdgeshi movitsleb da amito chems Așteptăm, mă gândeam să zic, eu nu vreau să zic, că eu am o discuție, dar nu am mesame centri, muștiți dar marșul este amas. Realul este, din cauza infrastructura, o să dați cele mai zile, magati, cam calbe blebis, cam calbe blebis, medie, bisal, ce ide, tauianti, uzarmazari, am asta, zol, aia, ia, du, ia, mi-ar gera, e, se ridrește, ordreșe, ce se zile, belie, am, tu, mă stau, spălis, dacă ar fi văzut, sunt proiecte, mi-e vitodi, eronul, muzero, vis, ahdgini, se dă politicul, asparaze, da, brune, vis. Eronul, muzero, văd cum e tormețel, ger, mocales, mere garihes, ai ce gândi, eronul, muzero, ba. Dabrundes politicul asparezi rogurt politicul subiect. Nahot, dabrunde batuara eronul mazraba politicul asparezi rogurt politicul subiect, da, nahot, aha, kokava, ikne batuara, tundes partegul si, tahal, parlament, ce, escaie cu oat. Nahot. Din imadlubai.